ჩვენ გვახსოვს კარგად, როგორ მიუტანეთ საქართველოს პრეზიდენტს კონსტიტუცია, ეს თქვათ წიგნად გამოცემული. ეხლა ხომ არ აპირებთ კონსტიტუციის პროექტი მიუტანოთ უკვე ამობეჭდილი ფურცლებით, იმიტომ რომ დღეს პრეზიდენტი ძალიან კრიტიკული იყო იმ პროექტის მიმართ, რომელიც სახელმწიფო კომისიამ შეიმუშავა და ამბობს, რომ ხალხის ნება აირჩიონ პრეზიდენტი უგულვებელ ყოფილია, ფაქტიურად ქვეყანას აღარ ეყოლება მთავარსარდალი და პრეზიდენტს ფაქტიურად აღარ გააჩნია ის ცირადი უფლებებიც კი, რაც მას ჰქონდა. რას უპასუხებდით საქართველოს პრეზიდენტს? დიან მოგესალმებით, თქვენ მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მე ფიქრობ, გამოხატვის თავისუფლების პრინციპის დაცვა ნიშნავს იმას, რომ ყველას აქვს აზრის და მით უმეტეს კრიტიკული აზრის ქონის უფლება. ზოგიერთ კი მოვალეობაც კი გახდა კრიტიკული აზრის ქონა. მინდა გითხრათ, რომ საკონსტიტუციო პროცესი იწყება საყოველთაო განხილვების დაწყების სახით და ეს დაიწყება 22 აპრილის შემდეგ, მას შემდეგ რაც უკვე კენჭისყრები ჩატარდება, ვარიანტი შემუშავებული იქნება უკვე განსახილველად და ვიმეორებ, ამით არაფერი არ მთავრდება, პირიქით ყველაფერი იწყება. საყოველთაო განხილვის პროცესი წინ გვაქვს, კონსტიტუციის საჯარო განხილვის პროცესი წინ გვაქვს, აქედან გამომდინარე შენიშვნების გამოთქვის პროცესი წინ არის და ბუნებრივია, როცა ყველაფერი წინ არის, ამის გამო არ შეიძლება დასკვნების ნაადრევად გამოტანა ან წერტილების დასმა. ბატონ ზაქარია, ეს პროექტი შეიძლება შეიცვალოს? ცოტა ფორმალური ხომ არ არის ეს საყოველთაო განხილვები? ჩვენ ვიცით, სხვადასხვა კულტურის სახლებში, სხვადასხვა შენობებში, საჯარო დაწესებულებებში იმართება ხოლმე ასე კონსტიტუციის საჯარო განხილვა და ამ პროცესის შედეგად შეიძლება ამ პროექტში რამე შეიცვალოს? ბუნებრივია, ამ პროცესის შედეგად შეიძლება ბევრი რამ შეიცვალოს. თავად 22 აპრილის თომაზე იქნება ბევრი ალტერნატიული წინადადებაც და ვნახოთ, თქვათ, როგორ ჩამოყალიბდებიან ჯგუფები, იმიტომ რომ ჩვენ დემოკრატიული უმრავლესობა ვართ. მეც მაქვს შეკითხვები, თქვენს გაქვს შეკითხვები, პრეზიდენტს აქვს შეკითხვები, ეს ნორმალური პროცესია. დემოკრატიულ ქვეყანას ვაშენებთ განსხვავებით წინა რეჟიმისაგან და ვცდილობთ, რომ დისკუსიაში შუათ ჯანსაღი პროცესი, მაგრამ როცა სიტუაციას ასე წარმოაჩინო, დამთავრდა ყველაფერი და განხილვების დასრულდა, პარლამენტში მოსვენების დასრულდა და მიღებულია ახალი კონსტიტუცია, ნუ ეს უკვე საზოგადოებისში ცდარი განცდის შექმნა, ცდარი განწყობის შექმნა, განხილვები ეხლა იწყება. კონსტიტუციური პროცესი პროექტიდან გადადის, პროექტის შემუშავებიდან გადადის საყოველთაო განხილვების ეტაპზე, რაც საზოგადოების აქტივობაზე, ექსპერტების აქტივობაზე, კომისიის წევრების აქტივობაზე იქნება დამოკიდებული, რა შედეგები დასრულდება. ბატონ ზაქარია, 22 აპრილს მას მუხლობრივად ეყრება კენჭი თუ სრულიად პროექტს ეყრება კენჭი? და როცა პროექტი მზად არის, როცა საკონსტიტუციო კომისიას გამოაქვს ეს პროექტი, სადაც უმრავლესობით უმრავლესობაა და შემდეგ პარლამენტში საკონსტიტუციო უმრავლესობით უმრავლესობა, ეს ნიშნავს თუ არა, რომ სწორედ ეს პროექტია ის ბაზისი, რომელიც იქნება განახლებული კონსტიტუცია, განახლებულ კონსტიტუციას დაედება სათავეში? რა თქმა უნდა, საბაისო დოკუმენტი ეს იქნება, თუმცა გარწმუნოთ, რომ 22 აპრილს ჩატარდება არაერთი კენჭისყრა, არამედ ჩატარდება 10-ზე მეტი კენჭისყრა. თუ ალტერნატიული წინდები ბევრი იქნება, შეიძლება 20-ზე მეტი კენჭისყრაც კი ჩატარდეს. ასე რომ ანუ კლიენტ პროექტს ეყრება კენჭი. დავალოთ, ჯერჯერობით თავდაპირველად ეყრება ცალკეულ თავებს და ცალკეულ მუხლებს, რომელიც კი დავისაგან შეიძლება გახდეს კომისიის შიგნით და არის მაგალითად იგივე საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, მათ შორის უმრავლესობაში განსხვავებული პოზიციები და ისე როგორც სხვა საკითხთა მიმართებაში და შემდეგ ეყრება ერთიანად კენჭი. ასე რომ 22 აპრილს არ იქნება ერთი კენჭი, 22 აპრილს იქნება ათეულობით კენჭისყრა თითოეულ განსახილველ აქტუალურ საკითხზე. ბატონ ზაქარია, თუ შალვა ნათელაშვილის და ლეიბორისტული პარტიის ულტიმატუმს არ ჩავთვლით, რომელიც ვთქვათ რჩება არჩევნების პროცესში, ან ულტიმატუმი აქვს მას წამოყენებული, კომისიაში აღარ დარჩა არც ერთი პოლიტიკური პარტია. ეს ნიშნავს თუ არა თქვენთვის, ეს არის თუ არა სიგნალი, რომ ეს ქართული ოცნების დოკუმენტი იქნება და არა პოლიტიკური კონსენსუსის შედეგი? მე საერთოდ კანონშემოქმედებითი პროცესში მონაწილეობის მიღებისას, დიანა, ვხემძღვანელობ არა იმ პრინციპით,
ვინ არის ჩართული პროცესში, ან ვინ სხვადასხვა მოსაზრების გამო პასიურობს, ან გამიჯნულია. Არა, ხელმძღვანელობდი იმ პრინციპით, რა მიმაჩნია სწორია და რა მიმაჩნია, რომ არასწორი არის. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იმ მიდგომით, რომ სანამ საყოველთაო განხილვები დაიწყება, შესათავაზებელი პროექტის შიგნითაც არ იყოს ბევრი სადავო საკითხი. ამიტომაც ჩვენს პოზიციას, ისე როგორც პარლამენტის სხვა არც ერთ წევრის პოზიციას, არ უნდა განსაზღვრავდეს ის, ვინ იღებს მასში მონაწილეობას და ვინ არ იღებს. სწორია საკითხი თუ არასწორი, ეს უნდა იყოს განსაზღვრული პოზიციის დაკავებისას და არა ეხლა ლეიბორისტები მიიღებენ თუ არა მის მუშაობაში. ზაქარია, ვინ იცის საკითხი სწორია თუ არასწორია? უმრავლესობებს ამ ქვეყანაში ყოველთვის გონიათ, რომ სწორედ მათ იციან რა არის სწორი და სხვა დანარჩენმა არა. ასეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი ოცნების გარდა სხვა პოლიტიკური პარტნიორის მიერ, ვთქვათ, ან პოლიტიკური ოპონენტის არ აქვს მნიშვნელობა, ანუ პარტნიორი პოლიტიკოსი ხომ უნდა ყოლოდა ამ დოკუმენტს? ანუ ის მხოლოდ ოცნების მიერ მხარდაჭერილ დოკუმენტად ჩაითვლება თუ არ ჩაითვლება? ანუ თქვენთვის რამდენად წონადი პოლიტიკურად რამდენად წონადი დოკუმენტი იქნება? სამწუხაროდ ჩვენთან პოლიტიკური ველი ძალიან დასუსტებულია, დიანა. აქედან გამომდინარე, რთულია დღეს, რომ ისურვო ვინმე პოლიტიკურ პარტნიორად ამ პროცესში. შეხედეთ ჩვენს პოლიტიკურ ველს, პოლიტიკურ სივრცეს გადახედე და ნახავთ, თქვათ, ვინ დარჩა მოთამაშეების სახით ამ ველზე. სულ დისკრეტიული ძალები არიან დარჩენილი, ძირითადში დისკრეტიული ძალები არიან დარჩენილი ამ ველზე. ასე რომ არ მოგწონთ ოპონენტები და თუ არ მოაწერენ ხელს, კარგად იყვნენ? ნაციონალ მოძრაობა ვიხილოთ, ვისურვოთ მხარდამჭერად თუ ეგრო წოდებული ევროპული საქართველო? აი, ვინ უნდა ვისურვოთ მხარდამჭერად? თავისუფალი დემოკრატები იყვნენ ასევე ამ პროცესში ჩართული? დემოკრატიული მოძრაობა, პატრიოტთა ალიანსი, ევროპული საქართველო, ნაციონალური მოძრაობა, ლეიბორისტული? კარგი იყო, რომ ჩართული იყო. კარგი იყო, რომ ჩართული იყვნენ სხვა პარტიების წარმომადგენლებიც, მაგრამ თუ ლაპარაკობთ პოლიტიკურ ველზე, პოლიტიკური ველი იქნება ამინდის შემქმნელი სუბიექტებისგან. და ამინდის შემქმნელ სუბიექტებში მე გულისხმობი მხალს, ვისაც ყავს რაღაცა რაოდენობის, მინიმალური რაოდენობის ამორჩეველი მაინც. აქედან გამომდინარე, მე არ ლაპარაკობ ამას დიდი სიხარულით, პოლიტიკური ველი რო ღარიბია, ეს არის კარგი ქართული დემოკრატიისთვის. ყოველთვის ვიყავი და დავრჩები პოლიტიკური მრავალფეროვნების და მრავალპარტიულობის მხარდამჭერ პირად. ამიტომაც სხვა საკითხს უმრავლესობა, ეს არ არის ფორმალური გაერთიანება, ეს არის ინდივიდების გაერთიანება და ინდივიდმა უნდა იხელმძღვანელოს სისწორე უსწორობის პრინციპით. რაშიც ის დარწმუნებული, რომ სწორე უნდა უჭიროს ხარი, რაშიც მას ეჭვეპარება ან მიაჩნია, რომ არასწორია, ბუნებრივი არ უნდა უჭიროს ხარი. ეს უნდა იყოს ხელმძღვანელ პრინციპი, თორე და განანდიანა ტრაპაიძე ვალდებულია ყველაფერი გაიზიაროსაც თქვენ ტელევიზიაში ხდება. ბატონ ზაქარია, რა აზრი ქონდა მაშინ კომისიის შექმნას და იქ პოლიტიკური ძალების შეყვანას, თუ მათი მიერ კომისიის მიტოვება დიდს არაფერს არ ცვლის, იმიტომ რომ ისედაც დისკრედიტებული არიანო თქვენს ლოგიკას თუ მოუყვებით? არა, მე თქვი რომ პოლიტიკური ველზე რომ მკითხეთ, არ გინდათ პარტნიორები რომ ყოლოდოთ, მე გითხარი პოლიტიკური ველი იმდენად ღარიბია, ხო და ამ ველზე დარჩენილი ძალებიდან აბსოლუტურ უმრავლესობა დისკრედიტირებულია, რომ ეგეთ პარტნიორს საერთოდ არ ჯობია, რომ პარტნიორი არ დაარქვა, ხო? ჩვენ ხო არ თამაშობთ პარტნიორობა არანს, როგორც დინა ხელისუფლება თამაშობდა, როცა შექმნილი ქონდა ფიქციური პარტიებით პარტნიორების მხარდაჭერის სივრცე. ჩვენ ხო ამას არ თამაშობთ, ჩვენ არ ვატყუილებთ ჩვენს ამორჩევას. ასე რომ მე ვერ გავიზიარებ თქვენ მოსაზრების იმ ნაწილს, რომ რა აზრი ქონდათ ამ ხალხის მოწვევას. როგორ არ ქონდა აზრი? ყველა პარტია, ისე როგორც საზოგადოების ბევრი ჯგუფი წარმოადგენელი, თუ მათ აქვს სურვილი, უნდა იყვნენ ჩართული ყველა ეტაპზე, როგორც პროექტის შემუშავების ეტაპზე, ასევე საყოველთაო განხილვების ეტაპზე, რომელიც მიმეორებს 22 აპრილის შემდეგ დაიწყება, მას შემდეგ რაც პარლამენტი გამოაქვეყნებს პროექტს საყოველთაო განხილვისთვის და მესამე ეტაპზე, ცოტა საჯარო განხილვები დაიწყება პარლამენტში უკვე ცვლილებების მიღება არ მიღების სახით. ბატონ ზაქარია, ყველა იმ პარტიის განცხადებებში, რომლებიც გავიდნენ ამ კომისიიდან, ფიგურირებს შემდეგი მოსაზრება, რომ ეს პროცესი იყო ლაპარაკი, დებატები, განხილვა, დისკუსია და ფინიშის წორს საკონსტიტუციო კომისიის ხელმძღვანელობამ რაღაც დახლის ქვემოდან დაახლოებით ასეთი შთაბეჭდილება სწოვებს მათი განცხადებები, საიდანღაც გამოაძრო მათთვის სასურველი ვერსია პრეზიდენტის არჩევის წესთან დაკავშირებით, საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. ანუ
იმ თემებზე, სადაც მათი წითელი ხაზები გადის. Და რომ ეს ერთი კაცის, ერთი პარტიის, ერთი პოლიტიკური ჯგუფის შექმნილი პროექტია. Თქვენ ამაზე რა სიტყვით? Ანუ მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი წინააღმდეგობის თემები რაც არის, იქ ქართული ოცნება თავისი პოზიციებითაა, ვთქვათ, ვისი პოზიციები გაითვალისწინეთ, მაშინ ასე კითხავთ იმ ჩანაწერების დროს, რომელზეც ასეთი წინააღმდეგობა აქვს ოპონენტების მხრიდან. Ზუსტად ვერ გიპასუხებთ დიანეკიდან გამომდინარე 5 სამუშაო ჯგუფიდან, რომელიც შეიქმნა კონსტიტუციის პროექტის შესამუშავებლად. Მე მხოლოდ ერთ ჯგუფში ვიყავი ჩართული. Ამ ჯგუფის მუშაობა მხოლოდ რამოდენიმე შეხვედრით შემოიფარგლა. Აქედან გამომდინარე მე ვერ ვილაპარაკებ დანარჩენი 4 ჯგუფის მუშაობის სტილზე. საყოველთაო განხილვები ერთი და მეორე საჯარო განხილვები პარლამენტში, როგორ დამაგვირგვინებელი ეტაპია. იძლევა იმის საშუალებას, რომ ყველა პარტია იქნება თუ ექსპერტი იქნება, წარმოადგინოს თავისი მოსაზრება, დაასაბუთოს, ახსნას ეს მოსაზრება და შეეცადოს ამ მოსაზრების წარმოჩინებით და არგუმენტების მოყვანით დაამტკიცოს მისი აზრი სწორად და უპირატესობა. ასე რომ იმიტომ არის საყოველთაო განხილვები სავალდებულო და იმიტომ არ გადადის კონსტიტუციური ცვლილებების პროექტი პირდაპირ საპარლამენტო განხილვების ეტაპზე, რომ კონსტიტუცია ძირითადი კანონია, ის მართლაც ყველას დოკუმენტია, ყველას ეხება, მაგიტომაც მივედი პრეზიდენტად კონსტიტუციურ ხელში და მიხარია, რომ ამის შემდეგ მანას და ცხემას აქტიურად დაიწყეს საუბარი ძირითად კანონზე, კონსტიტუციაზე და შესაბამისად ყველას უნდა მიეცეს საშუალება რიგით მოქალაქესაც კი თუ ის გამოთქვამს დასაბუთებული სიტუტ გამოსვლის სურვილს, რომ გამოთქვას თავისი აზრი. ასე რომ პროცესი ფორმალურიდან შეიძლება იქცეს რეალური დებატების, რეალური განხილვების სივრცედ. რასაც მე მივესალმები, იმიტომ რომ გაწუნებთ, რომ საყოველთაო განხილვები აჩვენებს ძლიერ და სუსტ ხარეებს შემოშენებას. ბატონ ზაქარია, ბოლო თემა მაქვს თქვენთან, ძალიან მოკლედ მინდა გავიაროთ, იმიტომ რომ ამაზე უფრო მეც დავით მათიკაშვილს ვკითხავთ, ის 4 საათიანი გამოშვების სტუმარი იქნება. ქალაქები როცა ირჩევენ მერებს, გამგებლებს, ეს არჩევითი თანამდებობების ხიბლი რაშია? აი რატომ ირჩევს მაგალითად რომელიღაც ქალაქი მერს? თბილისი არ ვიტყვი, ის უდიდესი ქალაქი, აი ვთქვათ ზუგდიდის მერი, რატომ ირჩევს ზუგდიდი მერს? რატომ მივიღეთ ის კანონი? არა, ზოგადად არჩევითი თანამდებობების ხიბლი რაშია? იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვიღებთ სისტემას, როგორც დღეს მარგოლაშვილმა თქვა, სადაც სამი მთავარი თანამდებობა ქვეყანაში, არც ერთი არ არის პირდაპირი წესით არჩეული, ანუ ხალხისგან არ მიიღებს მანდატს, ეს იქნება პრეზიდენტი, პრემიერი, პარლამენტის თავმჯდომარე. ანუ თუ ქალაქს ვარჩევინებთ, ქალაქის თავს, მაშინ ქვეყანაში სამი მთავარი თანამდებობიდან არც ერთი აღარ იქნება არჩევითი. ანუ ამაში თქვენ ვერ ხედავთ პრობლემას? თუ ასე რამ თქვა, მაშინ შეცდომა დაუშვია პატრიციამ პრეზიდენტს, იმიტომ რომ სამივე თანამდებობა არის არჩევითი, ოღონდ არაპირდაპირი არჩევნების გზითება. ეს იგულისხმება, მე ვიცით, რომ პარლამენტის თავმჯდომარეს პარლამენტის წევრები ირჩევენ, პარლამენტის წევრებს ხალხი ირჩევს, ხალხის მიერ არჩეული პარლამენტის წევრები ხალხის წარმომადგენლები არიან დროებით. ისე როგორც პრემიერ-მინისტრს ხალხის წარმომადგენლები ირჩევენ, ისე როგორც პრეზიდენტს, თუ თქვათ, ჯერ ნუ გაუსწრეთ მოვლენებს, ვიმეორებ, ჯერ პროექტზე მუშაობა არ დასრულებდა, 22 აპრილის თომა არ ჩატარებდა, საყოველთაო განხილვები არ შემდგარა, საჯარო განხილვები არ შემდგარა თავად პარლამენტში და რატო უსწრეთ მოვლენებს წინ, ხო? აქედან გამომდინარე სამივე არჩევი თანამდებობის პირი რჩება, რაც შეეხება შედარებას ქალაქების მერებთან, ეს სხვა ხელისუფლება გახლავთ. ქალაქის მერები გახლავთ თვითმმართველობის, ანუ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, რომელიც არ არის სავალდებულო იდენტური ფორმით ფორმირდებოდეს, როგორც სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოებია პარლამენტი და მთავრობა. არც ერთ ქვეყნის კონსტიტუციაში ვერ ნახავთ იმას, რომ იდენტური მოდელი იყოს ადგილობრივი ხელისუფლების დონეზეც და სახელმწიფო ხელისუფლების დონეზეც. თქვენად მას ფედერალური ხელისუფლების დონეზე ძახიან, თუ ფედერაციულ სახელმწიფოსთან გვაქვს საქმე. ასე რომ იდენტური მოდელების ქონა ეს აუცილებელი არის. პირიქით მე მგონია, რომ არჩევითი თანამდებობები ადგილზე მნიშვნელოვანია დემოკრატიის პროცესისთვის, რომ თუ ადამიანი საკუთარ ქალაქში არ ირჩევენ, ის არც პარლამენტში არ უნდა ირჩიო. და თუ არც ქალაქში აღირჩიეს, არც პარლამენტში არაურჩევი ხარ, არც ქალაქის მერად არაურჩევი ხარ, არავის, არც პარლამენტის წევრად არაურჩევი ხარ, არავის და პირდაპირ პრეზიდენტად გინდა რომ აღირჩიონ, მე ეს მგონია უკვე დემოკრატიის გადახტომად. პრეზიდენტად ამიტომ ლოიკური მგონია, რომ ადამიანები
ადამიანები ჯერ საკრებულო წევრები გახდნენ, ქალაქის მერები გახდნენ, გამგებლები გახდნენ, პარლამენტის წევრები გახდნენ და მე ქონდა ამბიცია პრემიერ-მინისტრობაზე და პრეზიდენტობაზე. ჩვენი პრემიერ-მინისტრი რომელი არჩევითი, ასე ვთქვათ, რომელი ამრგოლის წევრი იყო? ის საკრებულოს წევრს სადმე არჩევით თანამდებობაზე იყო მანამდე. ბატონი გიორგი კვირიკაშვილი იყო როგორც მახსოვს თბილისის საკრებულოს წევრი და საქართველოს პარლამენტის ორი მოწვევის წევრიც, ასე რომ ის და იქამდე იყო, შემდეგ იყო მინისტრი, შემდეგ გახდა ვიცე-პრემიერი და შემდეგ გახდა პრემიერი, ასე რომ მან პროფესიონალურ კარიერაში გაიარა ყველა საფეხური გაიარა და ალბათ ხების ისტორიებს გადახედეთ, ვირა თანამდებობაზე აღმოჩნდა რა პოზიციიდან. საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი თქვენ ყველამ ქართულმა ოცნებამ დიდი საარჩევნო კამპანიის მეშვეობით, ვთქვათ, და მხარდაჭერით იქნა ის არჩეული საქართველოს პრეზიდენტად, სხვათა შორის პირდაპირი არჩევის წესით, და ყველამ ვიცოდით, რომ ის ახალი კონსტიტუციით შეუდგებოდა უფლებამოსილებას, რაც გაცილებით ნაკლები უფლებამოსილების მქონე იქნებოდა, მაგრამ იყო ეს საარჩევნო კამპანია და ამით არაფერი არ დაშავებულა, დაშავდა რამე? არა, ამიტომაც არ მაქვს მე ეგეთი პოზიცია, ხა ჩვენ ხო შინაარსობრივ განხილვაში არ შევსულვართ, ენა. მე არ მაქვს პოზიცია, რომ არიქა მაინც და მაინც პირდაპირ წესით უნდა ვირჩიოთ საქართველოს მომავალი პრეზიდენტი, რომ დემოკრატია დაიღუპება ამ პირიქით, თუ არ ავირჩიეთ საპარლამენტო გზით, ანუ არაპირდაპირი გზით, ისე დაიღუპება ქართული დემოკრატია. ორივე მოდელს აქვს არსებობის უფლება, საყოველთაო განხილვები გვაჩვენებს, რომლის არგუმენტები არის უფრო წონადი და მნიშვნელოვანი და საყოველთაო განხილვების და პარლამენტის საჯარო განხილვების შემდეგ უკვე მივიღებთ საბოლოო გადაწყვეტილებას, როცა ეს პროცესები მივალდოიქურ დასასრულამდე. დიდი მადლობა ზაქარია ქუცნაშვილს, რომელიც იყო დღის ამბების სტუმარი. ჩვენ ერთმანეთ შევხვდებით 4-ზე, მანამდე კი გადაცემა საქმის კურსი.